პირველივნის გახდათ ბავშთა საერთაშორისო დაცვის დღე, რაც ჩვენ რა თქმა უნდა სიმბოლურად დავამთხვიეთ და ჩვენს სტუმრებთან ერთად ჰქონდა საქველმოქმედო ფონდის, ქართული ფონდის პრეზენტაცია. დღეს მისმა უწმინდესობამ მიიღო ჩვენი ჩამოსული სტუმრები, რისთვისაც ჩვენ მადლობას ვუხდით მას და ახლა გვაქვს გალა საღამო უცხოელი სტუმრებისთვის დახვედრითი ვახშამი. We are here because when I visited Georgia first, I fell in love with the history and the beauty of it, and I really want to show this to the Germans in especially, but also general Europeans, and we want to promote it as a great new tourist destination and cultural destination. Wonderful. I mean, it's a pity we can't use the chateau, so they should take the chateau again, take it back, make a monarchy again, because it's lovely. I'm from the Netherlands, which is a monarchy for centuries already, and that's tradition. I mean, political, it's of no reason at all, but it's just a nice tradition. And inviting all your friends from Europe, I think it's great. ჩვენ ამ ოჯახთან მეგობრობთ უკვე რამოდენიმე წელია, გული და სული თულოცავ მათ დღევანდელ დღეს. ორივე არის გადასარევი ადამიანი, პირველი მართლა ეს მინდა თქვა, როგორც ეკითხარით პირდაპირ ვისწრებთ და კარგი მეგობრობა გვაქვს და ნახა ყოველდღე ალბათ ძალიან კარგი იქნება, ყველა მას ველოდებით. ეს ორი ადამიანი არის ყველაზე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უბრალო, ყველაზე საყვარელი, თბილი, წყვილი ულამაზესები, ჩემი მეგობრები წლების მანძილზე და ამ დღისთვის ხალხში ძალიან დიდი ხანი ემზადებოდნენ და განსაკუთრებით ღელავდნენ და ჩვენც მათთან ერთად მინდა მათ უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა, გამრავლება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აუცილებლად ვიტყვი იმას, რომ ეცხოვროთ ბედნიერ, გამთლიანებულ და გამწყინებულ საქართველოში.
ჩვენ ხელი მოვაწერეთ ესპანეთში რონდაში დაახლოებით 4 წლის წინ. ვინაიდან მაშინ ჩემი ოჯახი შეხვდა იოანეს ოჯახს და შემდეგ გეგმავდით ჩვენ ქორწილს ცოტა გაგვეწელა, თუმცა მთავარი არის რომ დღეს ჯვარი დავიწერეთ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში.